შედავად თქვენ და მოყვასნო ნუ ასე იგი ტელეკომპანია ქართული TV წარმოგიდგენთ საავტორო გადაცემა ზუად ნოდესთან ერთად ყოველ ორ შაბათობით ღამის 11 საათს ჩვენ ვსტუმრობს ცნობილი თვითონ ტელე წამყვანი ტელეჟურნალისტი ბატონი გიორგი ახულადიანი ამჯერად ასე ვთქვათ ექსპერტი მედია პოლიტიკისა და ანალიტიკოსი და კარგი ადამიანი, კარგი ოჯახის პატრონი და ძალიან მიხარია რომ ვისაუბრეთ დღეს ორ კი არა ერთმანეთზე გადაჭრილი მგონია ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე როგორიც არის საითკენ სწორება ანუ ვღებულობთ გამთ რავი ჩვენ ვინ გვეკითხება ჩვენ ძერეს ერთი რომ პოლიტიკურ არჩევანს გავაკეთეთ რუსეთს ბრიჩიანად ახლა რუსეთს ბრიჩიანად თუ ესევე რომ ამერიკულ ზონაში დიდი ბრიტანეთია ცალკე გამოყოფილი თუ იმ ხარეს ჩვენ ამას უბრალოდ ხელს თუ შევუწყობთ ესეთი სიმშვიდით და ესეთი ესე ვთქვათ ხარდაჭერით პოლიტიკას რომელსაც ქვია მოცემულობა ისეთი რომელსაც ვერ ცვლი რამდენი საუკუნეა ვერ ცვლი რუსეთის გავლენის ზონაში ხარ და ვერ გადიხარ და არ ზგაძლევენ ამ საშუალებას რაც ხო ისეთ რომ გამოსცა რომ რუსი დაუდგა ასე იგი გამსახურდა სპერისმი დინების წინააღმდეგ მიდიხარო და ბევრჯერ მაქვს ეს გამოვლენილი ახლა თქვენთან მიმოვრებ იმიტომ რომ ასე ვთქვათ საქმის კურსი მე ასე ხედავ სოფლიო მოვლენებს რომ ასე ვთქვათ ეს მოცემულობაა და თან ყველაფერი ეს რასაც ეს ეგრეთ წოდებული მედასავლეთები აკეთებენ გარდა იმისა რომ ეს ლიბერალიზმის გავლენით ვითომ ამის მოპოვებული უფლებით რომ ესე იგი ამ არასამთავრობოებს და ამის პრობლემას და ამას რომ ერგავენ ამ LGBT მდგომარეობებს და ამის მე რაში გადადის ეს სპეციალურად გამოყავთ ახლა უკვე ეს ძალა და კონსერვატორები უარი უკიდურესად ერთმანეთის საწინააღმდეგო ძალა, რომლებიც სული ბრძოლებენ ერთმანეთთან, სულ გამუდმებულ ბრძოლაში იქნებიან იმ მდგომარეობამდე, რომ შეიძლება ეს ხალხი, რომელიც არის ან იმ მხარეს, ან ამ მხარეს, ან საერთოდ ნეიტრალურია, მაგრამ სიმართლეს ლაპარაკობს, თქვათ, თუნდაც ეკლესიის მხარეს, რომ არც ეკლესია არ ჩაეფლოს ესე თქვა ეკომუნისტური იმისკენ არ იყოს გადახრილი და საქართველოს არ იყოს ასე თქვა საერთო ახალი ბაბილონის მშენებლობა რასაც ქვია ანტიქრისტული სამეფოს სანა ჩაეფლო თუ არ ჩაეფლო ეს ცალკე საკითხია ეს პიროვნული საკითხია ქრისტიანები როგორ მოიქცევიან რა ზომით მონაწილეობას მიიღებენ თუ არა მშენებლობაში მაგრამ როცა გარდაული მდგომარეობა ქრისტიანები ყოველთვის ცხოვრობდნენ ტულ გარემოცვაში ყოველთვის დემულობაში ცხოვრობდნენ და ძალიან ისეთი სახელწოდება დაარქვეს მაშინდელმა წარმართებმა მათ რომ ქრისტიანები თავის სამშობლოში ისე ცხოვრობენ როგორც უცხონი თავის მამულშიო. ანუ თავის სამშობლოში როგორც უცხონი ისე რა მოგზალებულად და ცხოვრობდნენ. გარემოცვა მოცემულობა ასეთი იყო. ჩვენ ამას ვერ შევცვლით, მაგრამ ჩვენ ასე ვთქვათ მე პირადად იმიტომ გამოვედი რომ არ გადაიჭრას ეს ასე ვთქვათ არ გადაიჭრას ჩვენი ხალხი ამ რუსეთ-უკრაინის ბრძოლაში ცალკე და მე ცალკე იმაში რომ თვითონ ეს მედაცავლეთები რომლებიც სინამდვილეში კიდევ ვიმოორებ ჭეჭყავენ, გვაჭეჭყავენ, გინდა თუ არა რუსეთს მიეწებოდ და ამას ესე იგი აკეთებენ იმის გულისათვის რომ ქართული მოსახლეობა ჩათრეული იქნას უკრაინის ომში თუ ქართული მოსახლეობა ესე ვთქვათ ასეთი ზეწოლის შედეგად საერთოდ გაეცალა საქართველოს და დაწყებული ეს პროცესებიც რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ერთადაა თავმოყრილი
emigrația arar este şemtchoviti ambovi, da, gada adgileba, halka gada adgileba, isi eseni midian, eseni modian, da, cei cu indarat cu undat cu es, eronul i-a dat mai nebuzan de vite, cei an se setcat, niște șrom, am rasat suver, șeuzile, trața runda, cu atu hebdes, vienes, da, șul, tan, da, sacurele, sit, adon Iorgi, ისრომ ასე ვთქვათ საქართველოს ინიციატივით მე-15 საუკუნიდან იწყება რუსეთის კარზე სიარული და დახმარების თხოვნა, იმიტომ რომ გამუდმებულ მუსულმანურ ბრძოლებში და გარემოცვაში იყვნენ და რა თქმა უნდა ესე იგი ევროპა ამან გადაარჩინაო თვითონ ევროპელები ამბობენ ამბობდნენ საქართველოს ამდენი იბრძოლა და მე როცა უჭირდა რა ექნა და მეადრენ მე-15 საუკუნიდან არ დამთავრებულა მე-18 საუკუნის ჩათვლით ჩვენი ესე იგი იქ ეგ მოცემულობა ეგ გარკვეულწილად ალბათ ყველა პატარა სახელმწიფოს ბედისწერა რომ მუდმივად გარკვეულწილად იმ მდგომარეობაში იყოს რომ ეძებოს გადარჩენის ის ფორმები რომელიც მაქსიმალურად შეუწყობს მის არსებობას ხელს და გადარჩეს აი ამ ძლიერი სახელმწიფოების ჭიდილში. სამწუხაროდ ეს რეალობა არსებობს და ასე იყო მას შემდეგ რაც სახელმწიფოები გაჩნდა ალბათ ამ დედამიწის ზურგზედან. ჩვენ ასეთ ვითარებაში ვიყავთ ყოველთვის. ერთადერთი პერიოდი იყო ის ოქროს ხანა, როდესაც თავად ჩვენ აღმოვჩნდით ისეთ გარემოცვა, ანუ ისეთი რეალობა შეიქმნა ჩვენს გარშემო, რომ დიდი ხნის მშვიდობის, ძალიან ჭკვიანი პოლიტიკოსების, ძალიან ჭიერი მეფეების დამსახურებით მოხერხდა ქვეყნის გაერთიანება, საქართველოს გაერთიანება და ისეთი ძლიერი სახელმწიფო ჩამოყალიბდა, რომ თვითონ ასე ვთქვათ, აკონტროლებდა გარკვეულ სიტუაციას უკვე კავკასიაში და ის იყო ამ შემთხვევაში გადაწყვეტილების მიმღები. დანარჩენი პერიოდი სამწუხაროდ მუდმივად ჩვენ გვიწევდა იმის შეჯერება, სად უფრო მეტად იყო შანსი ჩვენი გადარჩენის, ხო? როდესაც ვიყავით დაპყრობილები, რა ვთქვათ, ირანელების მხრიდან, ვაში რაღაცნაირად თითქოს და გამოსავალივით გამოჩნდა არაბები, გამოჩნდა მერე არაბების მდგომარეობის გასათავისუფლებლად, ასეთ გამოჩნდა ბიზანტია, მერე ბიზანტიაც პრობლემებს ხვიდა, მერე თვითონ ქვეყანა გაძლიერდა, შემდეგ მონღოლები, მეგრელები, ისე ოსმალები და ასე შემდეგ, ხო? ბუნებრივია, სწორედ აი მე-15 საუკუნიდან მოყოლებული, მე-15 საუკუნიდან, როდესაც ეს პირველი ნიშნები ჩნდება ჩვენი რუსეთთან ურთიერთობის დალაგებისა, რა თქმა უნდა, თუ დავით აღმაშენებლის პერიოდში და მე-12 საუკუნეებში საქართველო იყო გარკვეულწილად, საქართველოს მისია იყო სწორედ აღმოსავლეთიდან მომავალი ისლამური დამპყრობლების შეჩერება, იმისათვის რომ ესენი არ გადასულიყვნენ ევროპაში და არ წასულიყვნენ ჩრდილოეთ მიმართულებით და პირველი ზღუდე ჩვენ ვიყავით. შემდეგ უკვე ეს ბიზანტიამ შეიძინა, ბიზანტიის გაქრობის შემდეგ ისევ საქართველოს მიმართულებით წამოვიდა მთელი ზეწოლა და სწორედ აი მე-16, მე-17 საუკუნეში რუსეთის გაძლიერების, შედარებით გაძლიერების და ნუ მე უკვე მე-18 საუკუნე და ბუნებრივია ეს მისია რუსეთზე გადავიდა როგორც დიდ სახელმწიფოზე, ძლიერ სახელმწიფოზე, რაოდენობრივად მრავალ რიცხვას ევროპაში ფანჯა შესაბამისად და ამიტომაც ბუნებრივია ეს მისია რუსეთს გადაბარდა. ანუ ისლამის შეჩერება ამ შემთხვევაში აღმოსავლეთიდან მომავალი. იმიტომ რომ ის ისლამიც მასშტაბურად გაიზარდა. არა მარტო ჩრდილოეთში გაჩნდა სახელმწიფოები ქრისტიანული ფუძლიერი, არამედ ისლამიც გაძლიერდა, ისლამიც გაერთიანდა სახელმწიფოებმა, უფრო ანუ იარაღი ვითარდებოდა, ბრძოლის ტაქტიკა ვითარდებოდა და შესაბამისად უფრო დიდი ძალა იყო. ეხლა ჩვენ ვერ შევადარებთ თქვა დღევანდელ სიტუაციას 5 საუკუნის წინანდელ მდგომარეობაში. ხო, აი ეგარი 5 საუკუნის წინანდელ მდგომარეობით ქართველი ადამიანი, ქართველი კაცი ხმლით და ცხენით ერთი იბრძოდა ბევრის წინააღმდეგ და ხშირად გამარჯვებას აღწევდა. მაგრამ დღეს იგივე მოცემულობა აღარ გვაქვს, იმიტომ რომ დღეს აღარც მარტო ჩვენს ხმალზე და მარჯვენაზეა დამოკიდებული, არამედ ჰიპერბლერის რაკეტებზეა დამოკიდებული უკვე პროცესი, ხო? ამიტომაც გარკვეულწილად ეხლა შეიცვალა უკვე დამოკიდებულება, არა მუშტით და კრივით და ხანჯლით და მუშტით უნდა ვეომოთ, ამ შემთხვევაში რუსეთი იქნება თუ სხვა დამპყრობელი, არამედ უკვე გონებით და ჭკუით უნდა ვიომოთ და ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ ელემენტარულად აი ამ ძალიან ძალიან სახიფათო ვითარებაში, რაც ახლა დედამიწის ზურგზე არის შექმნილი, ელემენტარულად გავიაროთ ისე, რომ ნაკლებად დავზარალდეთ და მაქსიმალურად შემინარჩუნოთ ელემენტარულად ყველა ის ღირებულება, რომელთაც მოვედით აქამდე, ხო? და ერთი რომ არავითქვიფოთ, რაც ძალიან დიდი საშიშროება და პერსპექტივა გვაქვს,
იმ კონგლომერაციის კონტექსტში, რომელსაც თავს გვახვევენა 90 წელიწადი და მეორეს ხრივ არ აღმოჩნდეთ იმ მდგომარეობაში, რომ თქვა პირისპირ აღმოჩნდეთ ისეთ ძალასთან, რომელსაც თქვა შენთან ტერიტორიული ძალის სერიოზული პრეტენზიები და რაღაცა არაადეკვატური მოთხოვნები აქვს. Ბევრი მეწვის ხედი გვაქვს გასავლელი ამ სიტუაციაში. ხო და ჩვენც ამ მდგომარეობაში ვართ, უნდა ავირჩიოთ ისეთი პოლუსი, მით უმეტეს თუ დღეს არამარტო დღეს საუკუნეების განმავლობაში ეს დედამიწა ორ პოლუსიანია ხოლმე. ხშირად არის ხოლმე სამ პოლუსიანიც, მაგრამ დღეს მოცემულობა ეგეთი გვაქვს. 90-იანი წლებიდან რაც დაინგრა საბჭოთა კავშირი, შეიქმნა ერთპოლარული სახელმწიფო დედამიწა სამყარო, პლანეტა, ქვეყანა. როდესაც თქვა საბჭოთა კავშირის გაქრობის შემდეგ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა მიიღეს სრულიად ერთპოლარული მიმართულება. ევროკავშირიც კი იმიტომ შეიქმნა თავის დროზე, რომ ეკონომიკური ჰეგემონია მაინც ამერიკისა დაებალანსებინათ თავიანთი შესაძლებლობები და დოლარი დაებალანსებინათ ევროს. ხო, რასაც აკეთებდნენ ევროკავშირის ხელით აკეთებდნენ. ხო, თუმცა ნატოს არსებობა და აი ეს ჩრდილოატლანტიკური ალიანსის არსებობა, რა თქმა უნდა, 90-იანი წლებიდან მოყოლებული ერთპოლარულ სახელმწიფო მსოფლიოს ქმნიდა. და აღმოსავლეთის მიმართულებით ფართოვდებოდა. როგორც კი ბუნებრივია, მაშინ რუსეთის სუსტი იყო და ამას ვერ ეწინააღმდეგებოდა, მაგრამ როგორც კი რუსეთმა მიიღო საშუალება, მიიღო რესურსი, თავისი გაზი, თავისი ნავთობი, თავისი ძიარღისეული ფინანსური რესურსი, მან რა თქმა უნდა დაიწყო მუშაობა იმაზე, რომ ეს ერთპოლარული სამყარო ისევ მრავალპოლარული გახადოს და სულწირე ერთ-ერთი პოლიციელი დედამიწის თვითონ იყოს, ხო? ერთ-ერთი პოლიციელი მაინც და ამ მიმართულებით დღეს ის ამ შემთხვევაში ჩინეთთან ერთად ძალიან სხვა ძლიერად ლავირებს ამ მიმართულებით და მოცემულობა გვაქვს ესეთი. ეხლა ნახეთ როგორი ვითარება არის. ჩვენ დღეს ძალიან გამოკვეთილად ვდგევართ გარკვეული არჩევანის წინაშე. ისევ და ისევ, იმიტომ რომ 30 წლის განმავლობაში გაირკვა ერთი ძალიან ჩვენთვის არასასიამოვნო რეალობა. რომ ჩვენ რომ 30 წლის წინ დასავლეთი გვეგონა ერთგვაროვანი, დასავლეთი გვეგონა მხოლოდ სიმდიდრე, მხოლოდ სიტყვის თავისუფლება, მხოლოდ ძალიან სწორი და კარგი დემოკრატიული ინსტიტუტები, სწორი სასამართლო, თქვა არჩევნების. ანუ ბევრი ისეთი პოზიტიური ნიუანსი, რომელიც თაც უყურებდით დასავლეთს, იმის პარალელურად აღმოჩნდა ძალიან ბევრი ისეთი რამ, მოდით ბილად რომ თქვა, ჩვენთვის მიუღებელი, რომელიც აუცილებელი შემადგენელი ყოფილა ამ სამყაროში. თუმცა ის დასავლეთიც არ არის ერთფეროვანი. ის დასავლეთი და ის ევროპაც არ არის ასეთი ერთგვაროვანი, ასე თქვა. მე ჩემთვის მაგალითად მიუღებელია აი ეს არანორმალური ნორმად გამოცხადება, რომ დასაშვები არის, მაგრამ ჩემთვის მისაღებია ის მილიონიანი მარშების ევროპა, რომელიც ოჯახის ღირსების დაცვისათვის მილიონიანი მარშების გამოდიან ადამიანები თავიანთი შვილებით და იცავენ ამ ტრადიციებს და ღირებულებებს, ხო? მაგრამ დღეს უნდა ვთქვათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ქვეყნებისა იმართება სწორედ იმ ლიბერალური და ნეოლიბერალური პოლიტიკური ძალების მიერ, რომლებიც საერთოდ იგნორირებას უკეთებენ იმ ღირებულებებს, რომლის გარეშედაც ჩვენი არსებობა წარმოუდგენელი რამეა. დიდი ქვეყნებისათვის შეიძლება ესეთი ნეოლიბერალიზმი და ლიბერალური გადახრები, შემიძლია ასე ვთქვათ, იმდენად საშიში არ იყოს გადარჩენის კონტექსტში, რამდენადაც პატარა სახელმწიფოსათვის. იმიტომ რომ პატარა ქვეყნები, 3 მილიონიანი, 4 მილიონიანი საქართველოს ნაირი ქვეყნები ვერ გადარჩებიან და ვერ შეინარჩუნებენ თავიანთ იდენტობას, თუ ისინი არ შეინარჩუნებენ იმ კულტურულ ტრადიციულ ღირებულებებს და წმენდის კატეგორიებს, რომლითაც ადღევანდელ დღემდე მოვიდნენ. და ამ საქმეში ყველაზე დიდ როლს ერთუშეულოდ ეკლესია ასრულებს, რომელიც არის აი ბასტიონი, ციხესიმაგრე არის ჩვენი ეროვნული ღირებულებების დაცვის კონტექსტში. მას თუ რამე დაემუქრა, მაშინ თითოეული ქართველის ცხოვრებაში მოხდება კარდინალური არასასიამოვნო ცვლილებები და წარმოიდგინეთ, ეს იმდენად ძლიერი მენტალური მენტალიტეტი იმდენად გვაქვს გამჯდარი, რომ შეიძლება ადამიანი საქართველოში ცხოვრების საერთოდ იყოს მაგალითად აღსარებელი, საერთოდ იყოს მაზიარებელი ქრისტიანი, მაგრამ თავისი აი ზურგის ტვინით იცის, ბავშვობიდან მოყოლებული მის აზროვნებაში, მის ქვეცნობიერში აი გამეფებულია ის აზრი, რომ ეკლესია არის და ის ინსტიტუტი, ხო, ეკლესია და მართლმადიდებელი ეკლესია არის ჩვენი ეროვნების და ქართველობის გადარჩენები. ამიტომ ის კიდევ ამბობს, შეიძლება საერთოდაც არ დადიოდეს ეკლესიაში, ხშირად არ მოძღვარი ყავდეს, მაგრამ ეკლესიას რამე რო დაემუქროს, ის თავს გაწირავს, იმიტომ რომ მაინც ის რომ ამის იქეთ მისი წაშლა არის, იმიტომ იდენტობას ის ვერ შეინარჩუნებს ვერანაირად. ქართული ენის, რწმენის და მამულის გარეშე, ხო? ძალიან მარტივად განსაზღვრული ილია ჭავჭავაძის მიერ და ამიტომაც მაგიტომაც მიდის ბრძოლა ეკლესიასთან ასეთი ძლიერი.
Magitonat, sori, ceveni, cosmopolitism și gata, ai, mă stau arcuiet, barat, comuniste bizdros, hoi, cum se loba, și e clar, homo sovieticus, adamian. Da, eham, teni, liberaluri, stamparo, sakartveloși, ara sam tau robo organizacije bi smo išao obit, uamravi sa grantov sistemi, da finanse bi da se šemde, stilo bi šeknar homo liberasticus. Ano, ahali adamiani gamo i uvano, romeli cari homo liberasticus, romo da tarek neba identoba, arek neba ese ti kartuli cnobire bi zgasa zva romeli, hel še učni zalijam bevri, sva, sa ehta še uvi sohile gule bi smigrebaši, da čo je ni identoba, sore tkhels bi šli, sam kvala bi smigrebaši, arek neba pretenzija da problema ara normalu ric hovle bi cesis, normat ga moc hade bi ca, rad se hačuje, bi kategorula bi uvebeli da ara normalu, ara najna dar ničuje te normat, da elementarulat amas hvela persi, da rad kvala ești nu ikus urtumuno. Da, anul da contes, an tavaria ar contes mart mai dizem lui Spania. Contes, agața, igos agreul, izogi, igos protestanti, izogi, igos catolici, izogi, igos agața sectanti, izogi, igoveli, rața sunt da isița, nu s-o gut mart mai de beliar, igos. Nu te-o tu cartul dava cargine, mart mai de blubas, mașin, cartveli, s-a zis cu atai muziu, am homul, libera stic, usa, dar e nemarțiv de la. Ista gari cleba, cartveli, ista cleba, agața, este ti mancuti, ai suferit de perioade. Nu mi tăuți odată, este ateistul perioadă, cine a văzut mi tăuți odată, tot ce am spus de când știam, nu mă arată de blocuri, nu știu. Da, frumos, tigoi, da, ჩვენს რწმენას და გვიხრძალავდნენ, მით უფრო 90-იან წლებში ბევრი გააზრებულად, ბევრი გაუაზრებლად დაუბრუნდა ეკლესიას და მასობრივი ისტერიის ფორმაც კი მიიღო. Ადამიანებს საერთოდ აი არც ცოდნა ჰქონდათ, არც განათლება, მაგრამ მოთხოვნილება ჰქონდათ შინაგანად, რომ უნდა მიეღოთ ის, რასაც უკრძალავდნენ 70 წელი და ეს უნდა შეეგზნოთ. აზრების აღმშენებლობა ერთადაც არ და ეს ზალა, ამ ზალამ პრაქტიკულად აი ძალიან დიდი ასე ვთქვათ, აი შემობრუნებამ მთელი ქვეყანა მას კიდევ ერთხელ გააზრებინა ყველას, რომ მართლმადიდებლობა არის ჩვენი თქო საფუძველი და საფუძველი. კულტურის ცხოვრების წესის დამოკიდებულების ურთიერთობის ყველა ასპექტი არის სწორედ მართლმადიდებელი ეკლესიის მიერ დაფუძნებული სტანდარტები, ღირებულებები, ფასეულობები და წესები, რაზეც ვართ აგებულები. შესაბამისად, აი ამ ის 70 წელი რო არ ყოფილიყო, ხანდახან მიფიქრია მაგაზე, რომ შეიძლება ჩვენ აი ამ სამ და ესეთი პრესინგი არ ყოფილიყო, ხო? მე არცი გადავრჩებოდი თუ არა ისეთ დამოკიდებულებებს რელიგიასთან მიმართებაში, რომლებიც მაგალითად ბევრ იგივე მართლმადიდებელ ქვეყანაში არის ნიველირებული და არ არის ისეთი ძლიერი, სადაც ეს პრესინგი არ უგრძნიათ. Da, nu catolicul ქვეყნებს და protestantul ეს ხომ აღარც ამბობ ხო იქ პრაქტიკულად უკვე ეკლესია საგარგავს ბევრ ქვეყანაში ეკლესია შემოსავალი რო ნახო შეერთებულ შტატებში მაგალითად რომელიმე პროტესტანტული იქნება ანგლიკანური იქნება თუ რა იქნება თუ კათოლიკური იქნება საღამოობით ელემენტარად ღამის კლუბებში აქირავენ ეკლესიას რო შემოსავალი ქონდეს რო ხალხი აღარ დადის ელემენტარად ის მაგინდა რომ ასე იგი პირიქით გააძლიერა თორე შეიძლებოდა სულ სექტანტობას წაეღო საქართველოს. ყველაზე დიდი პრობლემა ის არის, რომ სწორედ მაგ კონტექსტში გაუნათლებლობამ გამოიწვია იმაგვავე პერიოდში 90-იანი წლების დასაწყისში სექტების საშინლად მომრავლება, როდესაც ერთომარ აფხილზე იყიდებოდა წმენა და ადამიანები იეღოველები ხდებოდნენ. მე ეს უამრავი მაქვს დანახი ტერიტორიის მასშტაბით ესეთი ფაქტი და მაგრამ სწორედ აი ამ უზარმაზარმა მუხტმა და აი ამ პრესინგმა რომ ყველაფერს ვიკრძალავდე და ეს ყველაფერი იყო მონაზრებული და ეს ყველაფერი იყო რაღაცნაირად მოთხოვნილებადი ჩვენში, ჩვენ სულში, ჩვენ სხვეცნობიერში, ამან გამოიწვია ბუმი, რომ აი ეკლესიისკენ შემობრუნების ბუმი, კარგი გაგებით რა. Da, aman zalia seriozulat imokmeda rom, chven kidev ertkhal 90-iani tslebis dasatsqishi gaviazret rom martmaidebeli eklesia da martmaidebuli tsmena aris chveni kvakutkhedi, chveni identobis, chveni kartvelobis, chveni tskhovrebis tsesis, romlis dakvarba ar sheiloba magiton ebrzvian ai am qvelapers imisats rom chamoqalibon ragats akhali kartveli. Da, anu aik mivedit et zalem shelovan sakitkhamde rom dasavleti praktikulat ai am bolo 30 tslis gamavlobashi da es qvelapershi etqobat სერიოზულად იმედგაცრუებული დარჩა ქართველიერიც. არ გამოვიდა ამ ქვეყანაში ის პროექტები, რომელიც ეგონათ რომ ძალიან მარტივად გამოვიდო და მხოლოდ თქვათ ეკონომიკური, ფინანსური, რაღაცა ჭრიალა, ფოჩიანი თემებით
და დაპირებებით. აგზერდა სულიერი ბრძოლა. ჩვენ ხო დაპირებებით ვცხოვრობთ 30 წელია, რომ ოდესღაც შევალთ სადღაც, ოდესღაც გავხდებით რაღაცის წევრები და ოდესღაც დაგვიცავენ, ოდესღაც აფხაზეთის და სამხრეთ და ცხინვალის რეგიონის პრობლემას მოგვიგვარებენ და აი ნატოში შევიყვანენ და დღეს თუ ოდესღაც მაინც და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ 30 წელიწადი უკვე ისეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ ნახეთ ამ ქართველებმა მილიონები დახარჯეს, როგორც ახლა ქალბატონი ელჩი ბრძანებს ამერიკის 6.5 მილიარდიო. ანუ წარმოვიდგინეთ, რამხელა თანხა დახარჯეს 99% ამისა, რა თქმა უნდა, მიმართული იყო სწორედ არასამთავრობო სექტორის გაძლიერებისკენ, მათი საგრანტო სისტემისკენ და არასამთავრობო სექტორს. ეხლა ქართული ენის დაცვისთვის რო არაფინანსებდნენ, ხო ვიცით რა, ან რაღაცა ქართული ტრადიციული ღირებულებისთვის, ისინი აფინანსებდნენ სწორედ იმისათვის, რომ ეკლესიის წინააღმდეგ ყოფილიყო მიმართული მათი ქმედებები მაქსიმალურად, ანუ დაერგლიათ ქვეყანაში არსებული ტრადიციული ფუნდამენტური ღირებულებები და შემოიტანათ ახალ. ეც იმას გავიხსენებ, დაახლოებით 10 წლის წინ იყო, თვარწები შეიძლება 8 წლის წინ, NDI-ის ორგანიზაციამ NDI-ს ჩაატარა კვლევა და დაგპატიჟა ძალიან ბევრი ადამიანი ამ კვლევის სანახავად პრეზენტაცია მოაწვეს. ნუ მივედი ახლა ამ პრეზენტაციაზე, მაინტერესებდა მე პოლიტიკური კვლევები მეგონა და მეგონა რაღაც ახალი პოლიტიკური კვლევა ჩაატარეს და ახლა როგორც პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი იმ პერიოდში მაინტერესებდა ეს. შესაბამისად, რომ მივედით, ქალბატონი ლორა გახდათ მაშინ ამის თავმჯდომარე და წინა ხელმძღვანელი NDI-ის და უცებ აღმოჩნდა, რომ ჩაუტარებიათ კვლევა იმასთან დაკავშირებით, როგორ შემცირდა მართლმადიდებელი ეკლესიის მხარდაჭერა ქართულ საზოგადოებაში. ეს დაახლოებით ის პერიოდი არის, ციანიდის საქმე იყო ძალიან გახურებული და ესეთი მომენტი და ქალბატონი ლორა იწყებს ამ თავის პრეზენტაციას, რომ ძალიან სასიხარულო ამბავი უნდა გითხრათო. მეთქი რა სასიხარულო ამბავი, ჯერ არ ვიცი რაზეა საუბარი და სასიხარულო ამბავი უნდა გითხათო და აი წინა კვლევაში ქართულ ეკლესიას, მართლმადიდებელ ეკლესიას თუ ქონდა თვარჯები 95-97% საზოგადოების ხარდაჭერით, დღეს ეს ჩამოსულია 78%-ზე. ეგრე, აუ ამდენი გაიზარდა. ხო, ნუ მაშინ დაეცა, დაიწია. სადღაც 80 რაღაცი და ჩამოვიდა 78 თუ 77-ზე იყო, აღარ მახსოვს უბრალოდ ახლა. ზუსტი წინა, მაგრამ ნუ სადღაც 1-7% იყო დაწეული ახლა NDI-ის კვლევით. ახლა ის კვლევა კიდე როგორ თარდება ყველა უცხოს, მაგრამ მაგას არ ქონდა ახლა ამ შემთხვევაში მნიშვნელობა. მე გამიკვირდა, რომ ამაში სასიხარულო რა არის? ან ჩვენ ახლა 20-მდე ქართველი ადამიანი ვზივართ, ხო? კი, პოლიტიკოსები, ნუ ზოგი ლიბერალი, ზოგი კონსერვატორი, მაგრამ 20-მდე ქართველი ვზივართ. როგორ უნდა გაუხარდეს 20 ქართველიდან თუნდაც ხუთს მაინც ის, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია დაკნინდა, როგორც ქალბატონ ლორა წარმოედგინა. ნუ დაკარგა 7-8%. როგორ უნდა გაუხარდეს? მაგრამ ის დარწმუნებული იყო, რომ აქ მოგე ჩვენ ბედნიერები ვიყავით ამ ინფორმაციით. და მაშინ მქონდა საუბარი და მაშინ ეთქარი, რომ მეთქი, აი თუ რამე აზარალებს აი ამ თქვენს პროდასალურ ღირებულებებს, თუ რამე ღუპავს კაცო აი ამ დასალური ინსტიტუტების მიმართ ტოლვას, ჩვენი რაღაცა ჩვენს მეგობრობას, პარტნიორობას, რაღაცა იმედებს, რომ ჩვენ რაღაცნაირად მოვახერხებთ რაღაც ერთ სისტემაში მოხვედრას ბოლოს და ბოლოს, ანგრევს ისევ და ისევ თქვენი ეს აი ყოველად არაადეკვატური ბრძოლა იმ ღირებულებებთან, ვითაც ჩვენ ცხოვრობთ. ხო და ვერ დაინახეთ მე ვთქვი ამ 25 წლის განმავლობაში, რომ ქართველი კაცისათვის ეს ღირებულებები არის უმნიშვნელოვანესი და ამის გარეშე მას ცხოვრება არ უნდა. იმიტომ რომ მაინც ის რომ ეს თუ დაკარგა, ის ქართველი აღარ იქნება და არ უნდა ქართველ კაცს, რომ მისი შვილი ქართველი არ იყოს, შვილი, შვილი, შვილდაშვილი თვითონ. ამიტომ ებრძვის ამას ყველაფერს და თქვენ ინატურეს ჩატენოთ. არ იტენება, არ გამოდის. ამიტომ საბოლოო ჯამში იღებთ ძალიან უარყოფით დამოკიდებულებას. მე ბევრი იწყებს ფიქრს, რომ კაცო, თუ ჩვენი გადარჩენაზეა საუბარი, მაშინ ეს გადარჩენა არ არის. ეს პირიქით დაღუპვაა. ანუ ჩემ გადარჩენაზე კი არ არის ამ შემთხვევაში მთავარი აქცენტი ჩემი დასავლელი პარტნიორების მხრიდან. არამედ ჩემთან რაღაცა ახალი პლასტელინისგან გამოძერწილი ადამიანის დაკეთება, რომელიც მე არ მინდა. და იღებთ და თუ რამე უარყოფითად მოქმედებს აი ამ დასავლურ ღირებულებებზე, თქვენი ქმედება მოქმედებს, ნოთხარ. და არა ჩვენი რაღაცა შეხედულებები. თქვენი ქმედებები გვახვევთ თავს იმას, რაც ჩვენთვის მიუღებელია. ეს გრძელდება დღემდე და უკვე დასავლეთი ფიქრობს, რომ საქართველოსგან არაფერი არ გამოვა. უბრალოდ არ გამოვა. იმიტომ რომ ესენი არ იცულებიან. მილიარდები დავხარჯეთ. მაინც იმდენი ადამიანი ამბობს, რომ თავარი
და ერთ თვითმნიშვნელოვნად ავტორიტეტი არის პატრიარქი და საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია. ერთ თვითმნიშვნელოვნად ამბობენ, რომ ჩემს ტრადიციებს და ჩემს ღირებულებებს და ფასეულობებს, რომლებიც წინაპრებმა მოიტანეს დღევანდელ დღემდე, მეც ასევე უნდა გადავცე, როგორც წინაპარმა ჩემს შთამომავლებს. Da, ești aici, ești tavare. Ai ești jaciu, iar unde tavar cu eu. Vei da arbă, vine, ești jaciu. Hot, he vandel am de mosul, nu ce unde ceva bat, mori din goli, da, da, uite, ce vine. Arga, uite, mere vom ne bianom, unde carhurile ba, da, mă bat, schatot normat. Nu, ghiște, vit, hot, he lie, e vom ne bianom, ești arga, mă bat. Imitro, carhurile ba, შეიძლება ჩინეთისათვის ეგ არ იყოს იმდენად დიდი პრობლემა მილიარდახევრიანი ქვეყნისათვის, მაგრამ ჩვენთვის 3 მილიონიანი ქვეყნისათვის ამ ყველაფრის ნორმალურ ცხოვრების წესად მიღება კაცის და ქალის და ქალის ერთად ცხოვრება. ყველაფერს დავადავანებოთ, დავანებოთ მორალს, დავანებოთ ზნეობას, დავანებოთ ღირებულებებს, თავი ელემენტარულად ჩვენ გაქრობას უწყობს ხელს. ძალიან მარტივად, იმიტომ რომ საქართველოსი ყველა მამაკაცი და ყველა ქალი ერთად რო ცხოვრობდეს, ხო? ელემენტარულად უბრალოდ ერთ თაობაში გამთავრდება ქვეყანა. Ამიტომაც მიუღებელი, ამიტომაც ეს არ გამომეტატია თვითდაცვის ეს შო. ამიტომ არ გამოვა ეს ყველაფერი მეუბნებით. არა, და რახან ვერ მოგვახვი ეს თავს. ნელ-ნელა, ნელ-ნელა ჩვენს უმართ ინტერესი იკარგება. აი მაგას რო ყველა. აგათაც გაუვიდა ყოველ ისე და ის კიდე საინტერესოს გავიხსენებ 2008 წელია და ძალიან წარმატებული საპარლამენტო დელეგაციაში აღმოჩნდი შეერთებულ შტატებში. ახალგაზრდაურებულია აგვისტოს ომი. აგვისტოს სადღაც ნოემბერში ვარ, თვარწლები ნოემბრის ბოლოს ვარ. ვაშინგტონში და ძალიან ისეთი საწარმოებლობის შეხვედრები გვაქვს სახელმწიფო დეპარტამენტში და შევხვდით სტივენ სესტანოვიჩს. ეს 90-იან წლებში საქართველოში ელჩად მუშაობდა ის და ძალიან მოგეც ძალიან უყვარს საქართველოს დღემდე და ძალიან პატივცემს და ძალიან კარგი საუბარი ჰქონდა სესტანოვიჩთან და დაუსვი ისეთი კითხვა რომ აი ახლა ამ კონკრეტულ მომენტში ამერიკელები ხო ესე ურთიერთობენ თეს სახელმწიფოებთან პრიორიტეტების მიხედვით. ვინ რომელ პრიორიტეტზე ყავთ და სიახლე ჩამოწერილი პირველი ეს არის მეორე ეს არის მე კიცუნებაზე პრიორიტეტების მიხედვით რაღაცები და აი საქართველოს მეთქი სამი თვის წინ ომი დამთავრდა ხო? სამი თვის წინ მთელი ამერიკა იძახდა რომ ჩვენ ქართველები ვართ ყველანი ხო? მაკეინი გაიძახდა ამას და კინა გამოიგვარჩევნები მათ სლოგანით და მეთქი აი ახლა ჩვენ რა რომელ ადგილზე ვართ ამერიკის სახელმწიფო პრიორიტეტებს შორის ჩამონაკლავში ამ სიაში. ერთ წუთი შევიდა კომპიუტერში და ათვალიერა რაღაცა 34 ადგილზე ხართო. კაი მიცხარი 34 ადგილზე სამი თვის წინ წელი შეერთებული შტატები ქართველები იყავით და ეხლა 34 ადგილზე ვართ რა ნიშნით მეთქარი როგორ მოგვახვედრ. გეტყვიო მაგას ანუ რატო ვართ ჩვენ რატო ვიყავით ჩვენ 2008 წლის ნოემბერში 34 ადგილზე. გულწრფელად მითხრა კაცმა. იცი რა ხდებაო? ამერიკის შეერთებულ შტატებმა ირანთან ომი რო დაიწყოსო. ირანის სამხედრო რაკეტებიო ვერ წდებაო დასავლეთ საქართველოს ზონაში. ამიტომ მას ეს შემთხვევაში გათვალისწინებულია რომ სამხედრო აეროდრომები, ამერიკის ბაზები შეიძლება განთავსდეს საქართველოს ტერიტორიაზე, სხვათა სენაკში ან სადმე დასავლეთ საქართველოში. თურქეთო წდებაო ირანის რაკეტები. და ეს არის მეთქარი, მეტი არაფერი არ არის. აი ეს არის თავარი პრიორიტეტი, რომ სამხედრო პრიორიტეტი იცაცხართ. ეხლა წარმოიდგინეთ ირანის რაკეტები როგორ დიდი ხანია ცდება მაგ ზონას და ანუ გაცილებით რო შორს მიფრინავს და ეხლა არ ვიცი 75-ეზე ვიქნები თუ 150-ეზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში წარმოიდგინეთ რომ ჩვენ როგორც ასეთი ამ პრიორიტეტში ვართ. აი ამ უბრალოდ აღარა ვართ არავითარ პრიორიტეტში მარტივად რო ვთქვა. ასე მოვა ერთადერთი დარჩაც, ერთადერთი რამ დარჩა. როგორც მაშინ ჩვენს ხარას იყოლებ ქართველები ვართო ჩვენ ეს მაკაინდა და მთელი ამერიკა და მე გადავხდით უკან ბოლოს. კი, თუ ომი და თუ ომი წააგო უკრაინან, რა თქმა უნდა, განტევების ვაცად იპოვიან უკრაინას. და ერთადერთი რამ დარჩა ახლა საქართველოსთან მიმართებაში. ერთადერთი ინტერესი. ვერაფერი სხვა ვერ მიაღწიეს, ანუ ვერ შეცვალეს ეს ქართველიერი, ვერ გამოცვალეს, ვერ გამოძერწეს ახალი. ერთადერთი პრიორიტეტი ახლა რაც დარჩა, არის ის რომ იქნება და ჩაფრთონ ომში. როგორმე ჩაფრთონ რუსულ უკრაინულ ომში. ამას ძალიან კონკრეტული მიზანი აქვს. და მიზანი არის რისთვის? ანუ ჩვენ და მოლდოვა ერთდროულად უნდა ჩავერთოთ ამ კონფლიქტში. Ну, პირველი არის ის, რომ ჩვენ არა ვართ ნატოს წევრები. ამიტომაც მესამე მსოფლიო ომის დაწყების პერსპექტივა მაგ კონტექსში არ არსებობს. და შეთავაზეთ მეხუთე მუხლი არ უნდა ამოქმედოს ნატომ და ჩვენ დასაცავები არ ვექნებით. რაც გითხრა კალბატონმა ევერი ფრანკერმა, ფრანკერი.
Parcasma, Evelin Parcasma, Makenis Institutis, Amasonovna, directorul meu, Evelin Chamosuriho, Evelin Conferenția. M-am pierdut pe Guitra. Prom cartul e bimut, gata, haideți în ahaze. Imdoro, ce nu-ți dau în ahaze, toro, nu-ți dau în ahaze, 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 და ის შეთანხმებები რომელიც მიღწეული იყო რუსეთს გერმანიის თუ საფრანგეთსა და უკრაინას შორის არავით არის უნდა გადახვიდეთ წინახაზე ან უნდა იომოთ ფულს მოგცემთ იარაღს მოგცემთ მილიარდებს მოგცემთ ოღონდ უნდა იომოთ და უკრაინელები გადავიდნენ ეს არჩევანი გააკეთეს ნუ ყოველთვის მისვა ხელისუფლება და გადავიდნენ წინახაზე და დაიწყეს ომი ეხლა ხედავენ რომ რუსეთის წინააღმდეგ ერთი უკრაინის მიმართულება ერთი ფრონტი საკმარისი არ არის დიდია ეს რუსეთი და უფრო ძლიერია ამიტომაც საჭიროა კიდე პატარ-პატარა მაგრამ რამდენიმე ფრონტის გახსნა უპირველეს ყოვლისა ეს არის საჭირო ოდესის მიმართულების კონტექსტში იმიტომ რომ ოდესის აღება პრაქტიკულად ამ ეგრეთ წოდებული რუსეთის სპეცოპერაციის თუ სპეცომის დამთავრებას ნიშნავს როგორც კი ოდესის ოლქს რუსეთი აიღებს ლვოვის და Ivano Frankovskis მიმართულებით აცხადებენ კიდევაც რომ არ ჩვენი ინტერესი არ არის და აქ დამთავრდება ანუ მთელი შავი ზღვის პირეთი და მთელი აღმოსავლეთ უკრაინის ჩამოჭრით ეს არის მათი კონკრეტული მიზანი. ამიტომ ოდესა სტრატეგიული მიმართულებაა ნიკოლაევის შემდეგ ოდესა და მისი ოლქი. ოდესის თავზე არის დნესტრის პირეთი. ანუ იმისათვის რომ დნესტრის პირეთიდან უფრო სწორად დნესტრის პირეთში ბაზირებული რუსეთის არმია ძალიან სერიოზული პლაცდარმია იმისათვის რომ დასავლეთ უკრაინიდან ვერ მიიღოს დახმარება ოდესის ოლქმა, ოდესაში გამაგრებულმა უკრაინულმა ძალებმა. თუ დნესტრის პირეთში განლაგებული რუსეთის ბაზები გადაკეტავენ ამ მისადგომებს. ამიტომ ამ ბაზებს უნდა დაარტყან მოლდაველებმა, რომ მათ ამის გადაკეტვის და რუსულ-უკრაინული ომში ჩართვის საშუალება შეუჩერონ მაინც. დროებით მაინც, რაღაცა პერიოდი. ხოლო რაც შეეხება ჩვენს მიმართულებას, ნუ გასაგებია, ხო, ჩრდილო კავკასიაში დისლოცირებული 58 არმია უნდა გავაჩეროთ. ზოგი ტყვის კოლოფი იძახის რომ და შემოვითხოვოთ და აქ გავაჩეროთ, ზოგი იძახის რომ თავს უნდა დავესხათ და ასე შემდეგ. ნუ გასაგებია, ბოლო ინტერესი არის, სწორედ საქართველოს ჩაერთოს აი ამ ომში. ჩაერთოს ამ ომში და როკეთებთ ამას. წარმოიდგინეთ. ანუ ესეც თუ არ გამოვიდა ჩემი საზრით ინტერესი დასავლური ძალიან ბევრი დასავლეთის შეარსებული ხელისუფლებებისა და ორგანიზაციების მხრიდან საქართველოს მიმართ ინტერესი კიდევ უფრო შემცირდება და ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიმართულები ძალიან სერიოზულად უნდა განსაზღვროთ გავაკეთოთ გარკვეული არჩევანი ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი რუსეთის მიმართულებით და რაღაცა იქ რუსეთთან ძალიან სერიოზული პრობლემები გვაქვს იმ თვალსაზრისით რომ სანამ თქვა ელემენტარულად სურვილი არ გამოჩდება ძალიან კაფიო სურვილი ქართულ-რუსული ურთიერთობების დარეგულირებისა და საქართველოსში არსებული რუსეთის მხრიდან შექმნილი პრობლემების ეტაპობრივად გადაჭრის მაინც ხო ძალიან რთული იქნება მნიშვნელოვანი ნაბიჯების გადაგმა ხო კი ჩვენ გვაქვს რაღაცა საუბრები ექსპერტები დიალოგი მიმდინარეობს ყველა ამაზე ვსაუბრობთ მაგრამ ისიც როგორი ვითარება ამ სლამის განმავლობაში ხო იყო ეგ საუბრები რა თქმა უნდა რა თქმა უნდა კი უამრავი ესეთი საუბარი იყო დიალოგი მოსკოვსეთში საქართველოსში მაგრამ ეს ყველაფერი საუბარს არ ცდება, იმიტომ რომ ექსპერტების დონეზე, ანალიტიკოსების და ექსპერტთა კლუბების დონეზე გადაწყვეტილებები არ ეხება. კი, ჩვენ ძალიან კარგად გავიაზრეთ და გააზრებული აქვს ყველას, რომ თუ გინდა საქართველო რუსეთს, თუ გინდა საქართველო პარტნიორ სახელმწიფოს, მე პირდაპირ უსვამდი და ფოტოშოპის ძალიან მაღალ დონეზეც და სასერიოზულ შეხვედრებზე პირდაპირ უსვამდი კითხვა, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორი საქართველო გინდათ ურთიერთობისთვის? აი როგორ წარმოგიდგენიათ ყველაზე პოზიტიურ კონტექსტში რომ საქართველოს თქვენთან როგორ ურთიერთობაში უნდა იყოს. აუ ისეთებს იძახდნენ რომ ჩვენ უნდა ვითანა ვიმეგობროთ, ძმები უნდა ვიყოთ, სტრატეგიული პარტნიორები უნდა ვიყოთ, ეკონომიკური მთავარი პარტნიორები უნდა ვიყოთ, ყველაფერი მოკლედ ასე ისე და კი ბატონო მე ვთქარი, მაგრამ მაშინ მე ვთქარი ამისათვის რისი გაკეთება შეგიძლიათ? თქვენ აი ამისთვის რისი გაკეთება შეგიძლიათ? ხო? თქვენ ხოჭით ამას რა უშვის ხელს? მე შეამოვნებით, ვიქნები სტრატეგიული პარტნიორი ჩემი ჩრდილოელი მეზობლის და არ ვიქნები მასთან ომში.
Magram, rau cotim teritoriul problemele, scor, rau cotim conflicte, șuac cu canaji, șuac cu lirul o maglige, da, agri marginea helia o maglige, ide, raga va ca tot e clam, mag situația și, ho, nehovere, că ți-ar voi gine, vi dați avut agartua, ce, nahevari urali, a nahevari se țimbili. Da, mele, asta nu vorbim ce tobă, e cneva, ho, e cneva. Hodra, că unde nu mandari sau bari, ma zero, ce, E da, pe verda, vizile, turcie, toba, susepta, în context, șirom, da, mi-a rămas cine a storat, smit gumarom, mi-a zis, od iehla, ce mogi guaret, abhazet, izda, oset, iz problema, da, ui brunet, da, mere bila barako, da, irați, ce ne-a zis, sa agașul scoda, e ideea, rom, od iehla, da, ui brunet, ruset, o reda, sot, șirom, ultra putin, da, mi brune, sa abhazet, izda, oset, eu, da, mi-o, na, doși, așevalo. Da, nu pot imagina mașina în carom, mai sunt procese, eu, tan, paraleluri procesia, da, da, nu scot-o, tan am șomul obau. Ei, ce am văzut de magaz arunda o dabune băută, nu, uite, tu vă gauți uite. Dar să aveți magaz și el, îi da pe masă să aveți dacă e neba, mi zis arat rande. Tau de mama și mi-a uțit tot, mama n-a irat, mi-a tot, îi scrie tu ara, ma se posleze politica, arca este ba, nu mi-a șed, dacă e bruno, da mere, șed, arat se bigami, că e toșem bom. Am tot mai zis paralelul procesia, da, ulot, ce e da, rusev mas tu, ich neba, ketili neba, unda David Hot Zalian, concretul lui, tanam șom lobis, zajoare din nebis zemna. Ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც ქართველებს და რუსებს ძალიან პერსპექტიულად გვაქვს თანამშრომლობის თვალსაზრისით. ეს არის ეკონომიკა, ეს არის ენერგეტიკა, ეს არის სოფლის მეურნეობა, ეს არის სატრანსპორტო ქსელები, რომელთა განვითარების თვალსაზრისით ჩვენ ძალიან ბევრი პოზიტიური ნაბიჯის შეხვედრი ნაბიჯის გადადგმა შეგვიძლია. ხოლო ეს აი წარმოვიდეთ ტაძრის მშენებლობასავით არის. Ჩვენ ხო ტაძრის მშენებლობას თუ დავიწყებთ, პირდაპირ გუმბათ ხო ვერ გამოვკიდებთ წაში. Gen unda s-a zgârcuit am avut mere, când le am avut valut mere, abside vita, abside de davat ca cel de bucă gumbat. Ho, s-a neirat, ho, verui zam, tu era neirat. Hai, și ho, verdau, kide gumbat. Ai gumbat, is, vin sam boxom, ce era abhazat, i dami brunos, da mere, vi urtuiete, pe sarim stelo vorbi, da, hai, și cam okino gumbat. Da, rude s-a sunat, da, uzbat, s-a zgârcuit, ce era mult hrit, mere, s-a zgârcuit, ce asmi, da, se șede. E sari, e ta pobriva, ce ni interese bis, zajoare din nebis, mozemna. Am asta, trebuie da, ce de bama, ga, e zgasau reli, bă, pola variaci. Da, holod mașem de ce izreba, da, vad, gad, guirguini, anu, da, vasu, telies, am denit, arsreule, bis probleme, bi, rad, zalian, beuri pozitivuri, nabiji, kneba, gadat, muliuco. Ai magii șente, șeit, bă, gaciteți, magii perspectiva, da, gaciteți, bă, un țile, bă, doamna. Pe da, pe leha, da, mi-am da, mere mi-am zgavat, că se pe griaxe. Sorry, sorry. Da, la tomba zgonia, că te lua să scoate imediat, tu ar canțobil, dar am venit să-ți ratovi za hero, se ar te suverenizație să se tot vezi, e tot ce s-a întâmplat, e tot ce s-a întâmplat, Tria, ce zgarășe, romul și ce n-ar vahe de venda, mi-a scopit crop, sara, s-a pus garanțele, m-a zis, unda, sunt toale ce au făcut, romul ți-a zis, zirta, zile cu econe, bi, stau, și principe, bi, au dat, tu na, tu da ce au făcut, din toale trom, s-a pus zirti regisorul, ca uzda, isa, că deja am hritana, țarul, dar ce au făcut. Ce s-a ambas, vermi, uite, vedi, da, ce n-a, am o să las, vermi, povit, tu gauin zeri, ce ai tuton da, ce ai tuton tu ar movin domen. Pirul lixi rare, echla, spirul lixi, o, tu se si cum, bibluri, codindan da, bibluri, eris, istorie, da, ne zic, tu ce mi canone vezi mi hebit, ischore, verti ambos. Vași, se egi, dehvarevi, șueli, holo, tu, să zicem, de gotic, ce mașini, mogi să-l ters, da, era bine, era bine, nu știu, trebuie as. Ai să-ți mofta Biblia, era și istoria. Cum ai să modelezi, nu mai Biblia și am oțelul, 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 Dar tu când mea se ucură, dar tu când tu ești ucură, tu mea se ucură, tu mea se ucură, mea se ucură, tu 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 mea
გადაქანცავენ მთელ მსოფლიოს, ესეთი უკრაინა საქართველოში და რაც ხდება ახალახალი ომები, ეგ კოვიდის ხელოვნური ტანჯაწვალება, ლოკდაუნები თუ თავის ეკონომიკური შეშლობა, როგორიც არის დაწყებული უკვე ევროპა, ცახცახებს წინასწარ ცივა უკვე ევროპაში იმ შიშისგან რაც შეიძლება მოხდეს ამავში ხომ? აი ეს გაგრძელდება. Გაგრძელდება და ესე იგი მე მოამწიფებენ აი ამ ლიბერალიზმის და კონსერვატორის რითაც დავიწყე ახლა მაგას გარა უკრავ წესები დაგებით რომ სპეციალურად ესეც გამოყვანილი იქნება აი მუდმივი ჩხუბის მუდმივი დაძაბულობის მუდმივი იმის საფრთხის რომ ბოლოს ამდენი ომებით გადაკანცული ადამიანები მოეთხოვენ ანტიქრისტეს და ესე იგი სამეფო ოჯახები წინასწარ გამზადებულია უკვე რომ ხელი კურთხევა დაასხან და საპატრიარქოდ კიდე თან როგორც პატრიარქს იმასაც კურთხევა უნდა დაასხან. აი აქამდე მიდის საერთო ჯამში და ეს რამე ხელოვნურად ვიღაცები არიან. მე ასე მიმაჩნია. ზოგი ამას ეძახის შეთქულების კონსპირულობის თეორიას და არჯერა ზოგი დარწმუნდა, მაგრამ იმიტომ რომ თანდათანობით უკვე ხვდებით რომ აქეთ კიდემეთი სოფლიო, მაგრამ მანამდე არის ეს პერიოდი. სანამ ესე იგი არჩევნები იქნება და კონსერვატორები მოვლენ და ამ შემთხვევაში ახლა იმათხوار დაუჭერ რა ქვია LGBT ხარს რა თქმა უნდა კონსერვატორებს ტრადიციონალისტებს და საქართველოს ვისაც უნდა ინის რას ხარს იქნებით ჩვენ ხო თქვა სანამ ესე მიულენ 24-შია ხო არჩევნებია ხო ჩვენთან 2024-ში ხო ნუ თლიანობაში ამას უნდა ამას მოყვება მერე მონარქიის დღის წესრიგში დაყენება მონარქიული წყობილების რა იმიტომ რომ როგორც უკვე თავიდანვე ვთქვი ესე იგი ანტიქრისტეს მოსულს ვთავრდება ეს ყველაფერი ასეთია წერილის აზრი და ასე მიდის ეს პროცესები მაგრამ ჩვენ იმდენად ვართ გართულები ამ ასე ვთქვათ ყველანაირი ფაციფუცით რომ თავარი რჩება ეს რაც არის თუ ჩემი კანონების მიხედვით მიცხოვრებ დაგიცავ ტრისკან. აი ამის ორი იმის დათვალისწინებით ძალიან მინდა რომ ისაუბროს ვინმე რომ თან ესე იგი რელიგიური კუთხით წინა წერილის თვალსაზრისით ხედავდეს მოვლენებს და ამ შეთქმულების თეორიის მაგივრად პოლიტიკასაც ისე ხედავდეს რომ ნამდვილად მე მაგალითად მგონია რომ ახლა გავიდა ვადა ასე ვთქვათ წინ წამოიყვანა გადააყენეს ესე იგი ევროპა საერთოდ რომ გამოეცალა ბრიტანეთი იმიტომ გამოეცალა რომ იცოდნენ უკვე რომ ევროპა ნუ ფუნქცია დაკარგული იყო ამერიკა შეიძლება ითქვას რომ ესე როგორც შაშიში მოჩვენება თორე რეალურად გადაწეულია ყველგან არაფერში არ მონაწილეობს ესე ბაქი ბუქი მიდის და ესე ესე ძალოდებია რომ ორი წელიწადია როგორმე გადაჩოჩდეს და მერე საერთოდ ეს მაგის ხმის ვერავინ ვერ გაიგებს ამერიკის და ევროპის ხმას ვერავინ დიდი ბრიტანეთი რჩება ერთადერთი ძლიერი ძალა და აქეთ ბრიჩი ამაში გაერთიანებული ქვეყნები აი ესეთ პერიოდში არის პატარა ვაკუუმი სადაც ჩვენ როგორც ჯორდანიას დროს დამოუკიდებლობა მიიღეს ესე იგი აი ესეთ ვითარება იქნება ახაც რომ ჩვენ შეიძლება დავავერთოთ უკვე ამოძრავდეთ როგორც სახელმწიფო როგორც ქვეყანა შევაჩეროთ გადინება ქართველების და დაიწყოთ აქეთ დაბრუნება აი ამ ხალხს ეს პერიოდი მგონია რომ ერთი 15-20 წელი მაინც უნდა გაგრძელდეს ჩვენთვის ესე ვთქვათ აი ეს ხანა მაგ პროცესისათვის მაგ პროცესისთვის ერთადერთი აუცილებელი წინაპირობა არის ქვეყანაში გრძელვადიანი მშვიდობის არსებობა. ხო, მაგას ვუნის გრძელვადიანი მშვიდობა არის ერთ-ერთი უმთავრესი წინაპირობა ქვეყანაში კეთილდღეობის, ასე ვთქვათ, გაზრდისა და მოსახლეობის კეთილდღეობის გაზრდისა, ეკონომიკის განვითარებისა. ის რომ ვთქვათ, ჩვენ ბოლო 10 წელიწადია ფართო მასშტაბიანი კონფლიქტი არ ქონია თوار ჩავთვლით ახლა იმ ცოცავ ოკუპაციებს რომ ომი არ ქონია რა ძალიან მნიშვნელოვანია ეს არის პრაქტიკულად აი ძალიან მნიშვნელოვანი ჩანასახი იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ შევქონათ ამ ქვეყანაში ისეთი წინაპირობა რამდენიმე წლის შემდეგ თუნდაც ხო არ ძალიან 10 15 რომ მართლა რეალურად საქართველოსთან წასულ ადამიანებს
ადამიანები კი არ დავაბრუნოთ უბრალოდ ასე ჩამოდით და აქ იყავით. არამედ ერთუშოლად გაუჩნდეთ სურვილი აქ ჩამოსვლის, დაბრუნების და ჩათვალონ რომ მათი კეთილდღეობისთვის და მათი ცხოვრებისთვის, მათი ოჯახებისათვის, მათი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის ჯობია საქართველოში ცხოვრება და მოღვაწეობა ვიდრე მაგალითად ევროპაში ან ამერიკაში. აი ამ შემთხვევაში პირველი წინაპირობა არის მშვიდობა. იმიტომ რომ წარმოიდგინეთ ახლა 90-იანი წლებიდან მოყოლებული ჩვენ 4 წელიწადში ერთხელ მოვიქონდა. 4 წელიწადში ერთხელ. ჯერ იყო და ცხინვალის ამბები, მერე იყო და აფხაზეთის ამბები, ხო, 4 წელიწადში. მერე 98 წელი გალში. მერე 2004 წელი ისევ ცხინვალში და ისევ ჩვენი დამცირებული პოლიციელების ამბავი. მერე 2008-ში ყოველ 4 წელიწადში მოვიქონდა. აი ეს 12-14 წელიწადია ჩვენ აღარ აგვა გონი. ჩვენ თუ აი და წარმოვიდგინე ეხლა მთელი დასავლური ნაწილი სამყაროსი გითხოვს რომ ჩვენ გადავიდეთ წინახაზზე და ჩავერთოთ ისე ომში. Ну, წარმოვიდგინეთ ახლა რაც პრაქტიკულად გაგვანადგურებს და ერთი 10 წლით ისე მეტი თუ არა გადაგვაგზებს უკან, ხო? ბუნებრივია. აკიდა გამოდინე ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ასე თქვილები შევინარჩუნოთ სიმშვიდე და შევინარჩუნოთ შვიდობა აი ამ ცეცხლმოკიდებულ რეალობაში და ეს ცეცხლი კიდევ უფრო ძლიერი იქნება. იმიტომ რომ მას შემდეგ რაც რეფერენდუმი დასრულდება ახლა დონბასში, ზაპოროჟიეში და ხერსონში ესენი გახდებიან რუსეთის კანონმდებლობით რუსეთის ტერიტორია. ხო, რუსეთის ფედერაციის შემადგენელი ტერიტორია გახდება, რასაც უკვე სრულიად შეიცვლება უკვე ამოქმედება რუსეთის კანონმდებლობით ის ნორმები, რომელიც სულ სხვა ომს გამოიწვევს. ანუ უკვე აღმოჩნდება, რომ რუსეთი თავისი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას დაიწყებს, სადაც უკვე თუ აქამდე არ იყო გამოყენებული ჰიპერგერიტი ეს რაკეტები იქნება გამოყენებული. თუ ახლა 200,000 ადამიანი იბრძოდა თქვა ცოცხალი ძალა რუსეთის არმიისა, ეხლა აპირებენ 500,000 გახადონ. დაჭირდებათ მილიონამდე გაზდიან. ანუ მასშტაბი ცეცხლის, სისხლისგვის და უბედურების 1000-ად გაიზრდება. ეს რას ნიშნავს, რომ 1000-ად გაიზრდება ის საფრთხეები, რომელიც ჩვენი ქვეყნის წინაშე დგას. 1000-ად გაიზრდება ზეწოლა იმ მიმართულებით, რომ საქართველოს უნდა ჩაერთოს ომში. მერე 1000-ად გაიზრდება იმ პოლიტიკური ძალების მცდელობა, როგორმე აი ამ საქართველოს ომში ჩართვის და დასავლეთის ზეწოლის ნიადაგზე მოახდინონ ქვეყანაში გადატრიალება და თვითონ მოვიდნენ ხელისუფლებაში. იმიტომ რომ ეროვნული მოძრაობა პრაქტიკულად მზად არის იმისათვის, რომ ამ ომში ჩაერთოს, ოღონდ ხელისუფლება და დაავადება დაიბრუნოს და ამისათვის გარანტიებსაც კი იძლევა და თანხმობასაც აცხადებს. შესაბამისად, აი უახლოესი პერიოდი გვაქვს, ჩვენ რაღაც მომენტას ვიცით, უახლოესი პერიოდი გვაქვს ჩვენ იმდენად დაწვირთული, იმდენად მოლოდინებით, ხშირ შემთხვევაში არასასიამოვნო მოლოდინებით გაჯერებული, რომ საფიქრალი ჩვენ ძალიან სერიოზულად ეს პერიოდი გვაქვს, რომ ელემენტარულად არ აღმოჩნდეთ კიდე 10-20 წლით უკან გადავარდილები. არ აღმოჩნდეთ ისევ რაღაც გაუკვეველ ცეცხლში აღმოჩენილი, სხვის ომში არ აღმოჩნდეთ ჩათრეულები და კიდე უამრავი ადამიანის სისხლის ფასად არ მოგვიწიოს ამ შემთხვევაში ამ პოლიტიკის წარმართვა რა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს არ მოხდება. ამიტომ თითოეულმა ქართველმა ამაზე ძალიან სერიოზულად უნდა ვიმუშაოთ ახლა და ვიფიქროთ. ეს არ დავუშვათ. აი ეს თავად ხანდია, თავად ხართ პოლიტიკურ პროცესებში, ანუ პარტია არსებობს. არა, მე არა, მე აღშფეში დღეს ვარ პოლიტიკური მიმართულებით, გადაც სატელევიზიო პოლიტიკურ მიმართულებებში ვარ ჩართული, პოლიტიკურ გადაცემებში, მედია პოლიტიკის ექსპერტის, ასე ვთქვათ, სახელი საუბრობ და მონაწილეობ სხვადასხვა გადაცემაში და პოლიტიკურ მიმართულებას ამ ეტაპზე ნამდვილად შევაჩერე, იმიტომ რომ ძალიან მარტივად დგას დღეს ამ შემთხვევაში არანაირად არ შეიძლება იმ პოლიტიკურ კონტექსში მოღვაწეობა, რომელიც ქვეყნის ომში ჩართვის პერსპექტივას არ გამორიცხავს და პირიქით ხელს უწყობს და მით უმეტეს კიდე იმ მიმართულებას, რომელიც დღეს ძალიანად ჩამოყალიბდა ნაცმოძრაობის გარშემო. დღეს ხო პოლიტიკური პარტიების 99% ოპოზიციურის არის გადაქცეული ნაციონალური მოძრაობის კლასტერად. და სიმართლე გითხრათ, ეხლა იქ მაგ ყველაფრის წინააღმდეგ უფრო ბრძოლის სურვილი მაქვს ვიდრე თანამშრომლებს. ხო, ნამდვილად ეგრეა. ხო, ეგ თავისთავად, მაგრამ სულ ვცდილობ, ესე იგი, მოვიყვანო ისეთი ადამიანები, თქვათ, როგორც ჩვენ, რომლებიც ერთი კარგად ხედავენ სიტუაციას და მე თვითონ ვცდილობ, რომ რაღაც
დაიძრა საქართველოში და დავიგავოთ ისეთი პოზიცია, დავაცილოთ წარმოშვით. ჩვენ ჩვენი პეტეზია უნდა ვთქვათ, ეს ხო არ არის ახლა ის ძველი საბჭოთა კავშირი, როდესაც ესე ვთქვათ, ძუძუს აწოვებდნენ სავით რესპუბლიკებს და ახლა თუ ხარს გაუსწორებ რომელიმე სპრიჩში შემოვალ ქვეყნებს, რომელიც ასპარეზზე ახლა ესენი გამოდიან, როგორც ვიცი, ევროამერიკა პასიურ დომარაში გადადეს და შემოდეს ბრიჯსი, რომელიც მიიღეს პოლიტიკურ სახეს და განაცხადეს ამ მათ უკვე როგორც ჩინეთის პრეზიდენტმა, ასევე რუსეთის პრეზიდენტმა, რომ ამ მთელი პასუხისმგებლობი და მთელი იმით მოეკიდებიან ამ ემას. კი, ძალიან ბევრი ახალი გაერთიანების მოთხოვნი გავხდები ჩვენ ახლა, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ამ თანამეგობრობამ ესენგემ თავისი თავი მოჭალა მთლიანად და როგორც ჩანს ამ მიმართულები დაასრულებს მალე თავის არსებობას ეგრეთ წოდებული ოდეკამეც. ანუ რუსეთის ნატო ასე ვთქვათ. და ყაზახეთი ამას ალბათ დაუსვამს სერტილს თავისი ოდეკამედან გამოსვით. შესაბამისად, თუ ეს ოდეკამე და თუ ეს იგივე ესენგე უფრო პოსტსაბჭოთა ქვეყნების გამაერთიანებელია, ანუ ეგ სირიას თუ არ ჩავთვლით ახლა იმ ოდეკამეში. ანუ პოსტსაბჭოთა სივრცისთვის შექმნილი ორგანიზაციები იყო. დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ სწორედ აი ამ მრავალპოლარული სამყაროს შექმნის კონტექსში საჭიროება ხდება იმისა, რომ ეს გაერთიანებები უნდა გაცდეს პოსტსაბჭოთა სივრცეს. ეს გაერთიანება უნდა გასცდეს და უკვე ცდება აი ბრიქსი ახსენეთ, აი შოსი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ ამ რუსულ-უკრაინული ომის დროს ჩატარებული შანხაიში ახლა კონფერენცია, სადაც პრაქტიკულად თუ არ ვცდები 2.3 მილიარდამდე ადამიანის გამაერთიანებელი სახელმწიფოები მონაწილეობდნენ, ხო? ანუ თითქმის ნახევარი დედამიწისა. შესაბამისად, უკვე აი ამ კოლექტიური უსაფრთხოებისას და რაღაცა თქვათ ეკონომიკური თანამშრომლობის წარმონაქმნები გაცდება პოსტსაბჭოთა სივრცეს და შეიქმნება უკვე ჩინეთის, ინდოეთის, ირანის, სირიის და არ გამოურიცხავ კიდევ ძალიან ბევრი შუა აზიის და ძალიან ბევრი აფრიკული ქვეყნის მონაწილეობით. ამიტომ ეს ჩვენ მალე ვნახავთ სრულიად ახალ გადანაწილებას სამყაროში. ხედავთ უკვე, რომ აფრიკა პრაქტიკულად არ დაუდგა ევროპას და შეერთებულ შტატებს აი ამ სანქციების კონტექსში და ძალიან სერიოზულად ხდება აი ამ პოლუსის გაყოფა უკვე არა მხოლოდ თქვა რუსეთი და მის გარშემო ქვეყნები, არამედ უკვე მთელი აზია, აფრიკის დიდი ნაწილი და სამხრეთ ამერიკა სხვათა შორის, რომელიც ერთმნიშვნელოვნად გაემიჯნა და ძალიან დიდწილად გაემიჯნა ეს პოლიტიკას. ის რაც მოხდა ახლა იტალიაში, კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი კონტექსტია, სადაც მემარჯვენეებმა გაიმარჯვეს და დასრულდა ეს ლიბერალური პოლიტიკური ათწლეულები, ხო? რამაც პრაქტიკულად უკვე დაანახა ევროპას, რომ ის პოლიტიკა, რომელსაც ატარებს ევროკავშირი, მიიღავს ევროკავშირს აი აქამდე და ბრიტანეთიც ხომ მაგიტო გამოეყო ლიბერალიზმის წინააღმდეგ, გამოეყო ბრიტანეთი ევროკავშირს, რომ ამ ლიბერალიზმის წინააღმდეგ, ამ ლიბერალიზმის თავსმოხვეული ცხოვრების წესი ცხოვრება აღარ შეიძლება. კეთილი და პატრონი, მაინც ოპტიმისტურად არის ნაგონი ჩვენი საქმე, ჩვენ თვითონ არავინ არ იმას გვიზამს, ჩვენ თუ არ დავწინაურდეთ, ჩვენ თუ არ მომავდით, ჩვენ თუ არ იქით პარტნიორებად, თუ არ ვივარგეთ, ასე ყველაფერი ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენზეა დამოკიდებული. ჩვენს მარიფაძე და ჩვენ შემართებაზე. ჩვენ რამდენად კარგად უფრო ახლოს ვიქნებით ღერთან, ესეც ღერთი გვიშველი. რა თქმა უნდა. ვერც ვნება და შეიძლება მადლობა მაყურებლებს, რომ ჩვენთან და მადლობა თქვენ მოძიებებს. მადლობა. მადლობა ახალ ტელევიზიასაც.